ვითომ რა ჩვენი ახირება იყო აქ ბიჭებო, მაგრამ <laughs> არა უშავს. ცეცხლთან უფრო კაია ესე გლეხულად რა. სიწმოვშიც ვიქნებით და ბატონ დავით, ეს წაიღე და იქ დადე. და მალევე მოდი. მანამდე მე სასირეთის ღვინოს გავხსნი. ხო და ელენთაც გავს იმჯობად. გათბი შენ ბატონო დავით. ცეცხლთან ახლო იყავ. თან მწვადი აიხსუნე. მწვადი თან ატრიალე. ამ ელენთას აღარაფერი აღარ უნდა. ამ წვადს ელოდები არა? წინ პირველი ქვევრი აჰა. პირველი ქვევრიდან. ვა, კაცო, იქ ქვევრი იპოვნეს. აბა გავსინჯოთ. მე მაგრამ მე მგონი უფრო ადრე ეს იქნეს რომ იპო. იპო ესე რა არის? ბიჭო, აბა გათბი. რბილია, მაგრამ როგორი წვნიანია? არ არის გამოშალი ელენთა რო შრება ხოლმე ბადექონმა თავისი. ელენთა შეჭვით ბადექონში რა. ამითი. მოდი ხუთს მოვიხდი. ამითი ეხლა ჩვენ ეს ელენთა აქ რატო მაგიდასთან არ მივიტანეთ? რა ვისაც გიჭამიათ და ღორი დაკიკლათ იქვე ცეცხლთან ხდება ხოლმე უცებ. სანამ სუფრაზე მივა ხალხი, სანამ რაღაცა და მეც აი ესე ქართულ ხალხურად ტრადიციები არ დავარღვიე თეფშებზე და რაღაცაზე. ჭაკუზული რა ფეხზე დგომილა, მნიშვნელობა არ აქვს. უცებ იჭმება.